გამარჯობა, ეს არის გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია. შეშფოთებული ვარ საქართველოს პარლამენტში არსებული საკანონმდებლო ინიციატივებით, რომლებიც საქართველოს ევროპისგან ჩამოშორების საფრთხეს ქმნის. ასე ეხმაურება აშშ-შის სახელმწიფო მდივნის თანაშემწე ჯიმ ო’ბრაიენი საქართველოს პარლამენტში უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონ პროექტს. დიახ, ჯიმ ო’ბრაიენი შეშფოთებულია. თუ როგორ გაბედა საქართველომ ისეთივე კანონის მიღება, როგორიც აშშ-შია. ვერ მიხვდა ჩვენიერი ის, რაც ამერიკაშია დაშვებული, ჩვენთვის აკრძალულია. ანდა დაშვებული იმ შემთხვევაში იქნება, თუკი ამას ჯიმ ო’ბრაიენი ინებებს. ანუ ვინმე მისნაირი. გვავიწყდება, მეგობრებო, რომ სანამ ნაბიჯს გადავდგავთ, ჩვენს უფრო ზმას უნდა დავაკითხოთ, შეიძლება თუ არა ამ ნაბიჯის გადადგმა და რამ ხელაზე გადავდგათ ნაბიჯი. თანაც ფეხს რო ავწევთ, მერე უნდა ვკითხოთ და ველოდოთ, როდის გვიპასუხებენ. Ну, კი ძნელია ცალფეხზე დგომა, მაგრამ ეს დასაწყისია ძნელი. მე ეჩვევი და სიამოვნებასაც კი იღებ. როდესაც უცებ ხვდები, რომ ამ ცხოვრებაში ხარ სიის ბოლოში, ცოტა ნაღველი გეფინება გულზე, ხომ ასეა? ამისთვის დაიშალა სსრკ, რომ ბატონი შეგცლოდა და უღელი კი ისევ კისერზე გვდებოდა. მახსენდება საბჭოთა კავშირის ეპოქა. დიახ, ასაკიდან გამომდინარე, უფრო ხშირად ვიგონებ ხოლმე წარსულს და მინდა ახალგაზრდობას გავანდო ჩემი გამოცდილება. ახალგაზრდობას რამდენად აინტერესებს ჩემი და ჩემნაირების გამოცდილება, არ ვიცი, ეჭვი მაქვს, ვიფიქრო, რომ სრულებით არაინტერესებს, მაგრამ მე ჩემსას არ ვიშლი და უზიარებ ტკბილ მოგონებებს. მოდა იმას ვამბობდი, საბჭოთა კავშირის ეპოქა მახსენდება მეთქი, დიახ? საბჭოთა კავშირში ყველა ნაბიჯს კრემლთან ვათანხმებდით და ეს იყო ერთ-ერთი, რაც არ მოგწონდა. თუმცა ჩვენმა მოქალაქეებმა ისე ისწავლეს კრემლთან ურთიერთობა, რომ ყველაფერს ახერხებდნენ. ყველაფერს არა, მაგრამ ბევრ რამეს. ეს ცუდი იყო, რასაკვირველია, როდესაც გიხდებოდა ქედის მოხრა და ხერხემლის გამრუდება, რათა მიზნისთვის მიგეღწია. გესმით ალბათ, რასაც გულისხმობ. და სწორედ ამიტომ მოხდა სახალხო მღელვარება და გამოსვლები, რომ ერთხელ და სამუდამოდ დასრულებულიყო უფროსი ძმობის ის მანკიერი სისტემა. და როდესაც მოვიდა დიდხანს ნანატრი თავისუფლება, აღმოჩნდა, რომ თავისუფლება არც თუ ისე თავისუფალი ყოფილა. ალბათ ეს გარემოებების ბრალია, რომ სრულიად დამოუკიდებლები არასდროს არ ვიქნებით ჩვენი გეოპოლიტიკური, დემოგრაფიული და ეკონომიკური მდგომარეობიდან გამომდინარე. და ამას უნდა შევეგუოთ. ადრე კრემლი იყო ჩვენი უფროსი ძმა, ახლა კრემლის ადგილი სხვებმა დაიკავეს, მათ შორის ჯიმ ო’ბრაიენმა, რომელიც შეშფოთებას ვერ მალავს. საინტერესო, რომ დასვა ჯიმ ო’ბრაიენი და ჰკითხო, რატომ არ შეიძლება ჩვენთან ყველაფერი იყოს გამჭვირვალე, რას გვიპასუხებს? თუ ჩვენი ენჯოებისავით პასუხს თავს აარიდებს და იტყვის, რომ არ შეიძლება და მორჩა. ანდა იტყვის, რომ საქართველო არ ჯერ მზად ისეთივე კანონები მიიღოს, როგორიც ამერიკაშია. რატომ არ არის მზად, არ ვიცი. იქნებ ჯიმ ო’ბრაიენმა რაღაც ისეთი იცის, რაც ჩვენ არ უნდა ვიცოდეთ. რომ ის ფული, რაც შემოდის ჩვენთან, არაა საჭირო მისი ხარჯვითი ნაწილის შესახებ რიგითმა ქართველებმა ვიცოდეთ, რადგან ჩვენ ჯერ პატარები ვართ. თორემ სხვა შემთხვევაში ჯიმ ო’ბრაიენი პირიქით მიესალმებოდა გამჭვირვალობას. ფინანსური გამჭვირვალობა არის ნებისმიერი სახელმწიფო საბაზისო კანონი. ისე როგორც ამერიკაში ებრძვიან ეგრეთ წოდებულ შავ ფულს, ალბათ წესითა და რიგით, ეს ჩვენთვის მისაბაზი მაგალითი უნდა ყოფილიყო. პირადად მე ამას ვინატრებდი, რომ ასე იყოს, მაგრამ არა, ასე არ ხდება. უცხოური გავლენა არ უნდა იყოს გამჭვირვალე, გვეუბნება ჯიმ ო’ბრაიენი. ის უნდა იყოს დაბურული. და თუ ასე იქნება, მაშინ ჯიმ ო’ბრაიენი თავზე მოგვეფერება. და მინდა მე, რომ ჯიმ ო’ბრაიენი მეფეროს თავზე? არ მინდა. არც ო’ბრაიენი მინდა, არც ლავროვი და არც კიმ ჩენ ინი. საინტერესოა, საქართველოს ეროვნული გმირები, ჩვენი საამაყო ადამიანები, მერაბ კოსტავა და ზვიად გამსახურდია, რომ მოსწრებოდნენ დღევანდელობას. რა სიტყოდნენ?
ეს იყო გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია.